ომერიკო, მიდი ერთ ხელში კიტრი დაიჭირე და მეორეში ლიმონადი. აი ეგრე კაია. აი მე ძალიან კაი ქორწილია, მაგრამ რად გინდა ეს მუსიკოსები არიან უვარგისები. რა ვიცი, მივედი მეთქი მუსიკა შევუკვეთავ, ფულსაც ვაძლევდი. ვერ დავუკრავთ ქალბატონო. ინგა სამ ლარს აძლევდი და ვინ დაუკრავდა? რა ვიცი, სამ ლარად მცხეთამდე ჩამომიყვანა, აგერ დანიდან ტაქსიმ და ამათ მუსიკა არ უნდა დაეკრათ. რა სამ ლარად? სამი კი არა, 23 უნდა მიგეცა. აუ ხო გითხარით, რომ ეს ტაქსისტი ჩვენ გვაგინებს მეთქი, რომ არ დამიჯერეთ. ინგა წამოდი რა ვიცეკოთ, ისე მიყვარს. წამო, წამო. ვაიმე, არა ლალიკო, გაერთე მიდი შენ, უჩემოდ, ხო? ამ დახეთქილი ქუსლებით ნეტა რა უნდა იცეკოს გამაგებინა. აუ წამო, წამო რა ინგა ვიცეკოთ, კენტავრია ჩართული, მიდი. როგორ შევრცხვი ჩემი სიკვდილი და გააღე მიდი კანები. ინგა ასე ადრე რატომ მოხვედიათ, რა მოხდა? ჯანდაბა მოხდა. რა ვიცი, კენტაური ჩაირთო გოგო და იქ ატეხეს მერე გოგოებმა, აბა ინგა ჭიქა უნდა აიღო იატაკიდანო და რა ვიცი მეც რო ავყევი გადავიხარე და ფხრიწო რო დაიძახა ამ შარვალმა გამომებრძოლა ყველაფერი, მთლიანად ჩახეულია უყურე. აი მე ქორწილის ვიდეოში არ ჩამისვან ეგ კადრი. არ ჩასვამენ ნუ გეშენია, მიდი და გამოგივლი მერე. ანასტასია ვიცი ხო არ გადაგიღია. ვაიიმე..